ჩვენი კინათ მარადიდის ძირითადი მოთხოვნა ის არის, რომ კომპენსაცია გაეცეს ხალხს, ანუ თითოეულ მოსახლეს, ამ სოფელში მცხოვრებ თითოეულ მოსახლეს გაეცეს კომპენსაცია და მეორე მოთხოვნა ისაა, რომ ის იმ მიწების შესყიდვა, რომლებიც ხდება დატბორვის ზონაში. ეს კომპანიას შემოსული აქვს ჩვენებლობა დაწყებული 2011 წლის ქვე, ზუსტად არა 2011 წლიდანაა შემოსული და 2011 წლის მერე აწარმოებს მშენებლობებს და ნუ პრობლემა რა? პრობლემა უპირველეს ყოვლისა ექნება თვითონ მოსახლეობას და ამას გარდა იქმნება პრობლემა ჩვენს ბუნებაზე და ჩვენს გარემოზე. რა თქმა უნდა, არავინ არ თვას და არავინ არ დაგვაჯეროს იმაში, რომ ეს ყველაფერი ჩვენს ბუნებრივ ფლორასა და ფაუნაზე ზეგავლენას არ მოახდენს და ახლა ფაქტია, რომ აქ რო ტბა დაკენდება 11-10 კილომეტრის სიგრძის ტბა რო დადგება, ხო? აქ მოსახლეობას ცხოვრების საშუალება აღარ ექნება რა. ანუ შეიძლება მე მქონდა თბილისშიც ვიყავ მაგასთან დაკავშირებით ჩასული, შეხვედრა იყო ზუსტად სვანების ამბავზე, სვანეთში და რაჭაში რო კაშხლები შენდება და მაგ იყვნენ ექსპერტები, სხვათა შორის უცხოეთთან ჩამოსული ექსპერტები იყვნენ ამ ჰესებთან დაკავშირებით და იმგენმა თქვეს, რომ ყველაფერზეო მოხდება გავლენაო რა. ანუ ელემენტარულ ტემპერატურაო შეიძლება ბათუმში სულ სხვა ტემპერატურა იყოს, ჩვენთან კიდო სულ სხვა ტემპერატურა იქნება. ზამთარში თოვლი შეიძლება საერთოდ აღარ მოვიდეს ჩვენთან. სიმინდი ჩვენ სოფელში მოდის რა? ერთადერთი არის სიმინდი და მეორე ხურმა. ეს ყველაფერო გაკეთება. ამ გლეხს სიმინდიც არ მოუვა ყანაში, მიხვდი? ამას გარდა მეორე კიდო რა პრობლემები ქონდა ძირითადად? ნუ ხალხი თავიდანვე მიწებს რეგისტრირებდა იუსტიციის სამინისტროთი, რომელიც დატბორვის ზონაშია. ნუ ძალადობით თუ თავისინებით ზოგმა ძალით გაყიდა მიწა, ანუ დააძალეს, დაავალეს, ზოგმა კიდე თავისინებით გაყიდა, მაგრამ საქმე რაშია? რომელმა ხალხმაც მოასწრო მიწების გაფორმება და გაყიდვა, დანარჩენებმა დღევანდელ დღეს, აი მოსახლეობის 50% დღემდე არ აქვს გაფორმებული თავიანთი საკარმიდამოები, თუნდაც მიწის ნაკვეთები, რომლებსაც საყვანურობად იყენებდნენ და ეს ყველაფერი არის გამოწვეული ჩვენი დღევანდელი მთავრობიდან. ანუ აჭარა ენერჯი 2007-მა რაღაცა, არ ვიცი რა, გარიგება გაუკეთეს, რატომღაც ჩვენმა სახელმწიფომ სამნახევარ ლარში მიყიდა ხალხის მიწები, ხალხის საკარმიდამოები, იმ ხალხის სასაფლაოები, რომლებიც მართლა აქ საუკუნეების განმავლობაში ცხოვრობდნენ და ეს ყველაფერი, ამ ყველაფერმა შეგვიქმნა პრობლემა რა. ანუ დღესდღეობით, აი მაგალითად საკუთარ თავზეც რო ავიღო რა, მეს დღესდღეობით შეიძლება ისეთი პრობლემა მაქვს, რომ საკუთარს ვერც საკარმიდამოს ვიფორმებ და ვერც ჩემი წინაპრების სასაფლაოებისა თუ ნუ რაც დატოვებული აქვს ჩემს იმას, რა ქვია, იმ ბებიებაბუებს, იმ გეს ვეღარ ვინარჩუ. ანუ სახელმწიფო ვერ ვიკანონებ, სახელმწიფო კაპიკებში გავყიდე. გვაქვს კომპენსაციას ვითხოვთ, ეჭვობა გესებს აკეთებენ აგე. მოსახლეობას არაფერი არ მოუვა შემოსავალი. და უკნაჩა გაჭირებულია ასეთ რომ ვიხდიან, იტყვება და არ ვიხდიან. მაგას ვიტყვი. მოსახლეობას ეხება და გზასთან ახლოს მართან. ზიქვეშიდან სახლიკში. ხარით რო მიწა კონდენ აქ მინდორში გასაფორმებელი. წინა ტიფორმებდნენ, მაგრამ ამათ სახსრების გამო ვერ გეიფორმეს. მერე ეს რომ შემოვიდა გესის მშენებლობა, მაშინ გეიფორმა და სხვა მეიფო. ისე წუცხო არ არის. დაობენ, მაგრამ უშედეგო. სახელმწიფომ გაიფორმა თქვენი კუთხე. სახელმწიფომ კი არ გეიფორმა, სხვამ გეიფორმა, სხვა პირმა. ხოდე იყო ის აღებულია ფული. ამათ ითხოვენ, მიდიან, მოდიან რაიონში თუ მერიაში. სამინისტროში, მაგრამ რამე ვერ გახსნა. სავლიანია ძალიან სოფელი. ესეც რომ დეიტყორება და ჩადგება აქ მისლი გესის გამო, რა შემოსავალი და მივიღოთ. აქ არის თხილი მარტო.
არი გვაქვს ასეთი ბაღჩეულობა, ბოსტნეულობა. არაფერი არ მოდის. ახლა ბუნება მათ შემოგვიტია, წვიმა იყო, ქარი იყო, რაც ქონდა გაანადგურა ამ წვიმამაც. რითი ცხოვროს ხალხმა? ეს არის უკიდურესად გაჭირებული ოჯახი. უკიდურესად. ამათის ეს ოკარინომდე ინახოთ, ატირდებით. და ამათი კუთრილი ფულს რომები სხვა შეჭამს, შეიძლება?